გამარჯობათ. მე მინდა მივესალმო აფხაზეთის უნივერსიტეტის სტუდენტებს, პროფესორებს, თქვენ აქ ხართ ცნობილი ისტორიკოსები, აქ ხართ ჩვენი უახლესი ისტორიის მოვლენების მომსწრეები და მე მინდა სანამ ამას სხვა საკითხებზე გადავიდოდე, სანამ თქვენ კითხვებზე პასუხს გავცემდი ასევე, მინდა ბოლო მოვლენებს გამოეხმაურო ჯავახეთა მიმართებაში. თქვენ იცით, რომ რამდენიმე დღის წინ საპატიმროდ გამოუშვეს კრიმინალი ძალიან საშიში ჩახალიანი და ამას მოყვა არაერთგვარი შეფასებები და ჩვენ გვეუბნებოდა, რომ აი თუ ასეთი კრიმინალი იყო, ჯერ ერთი აქეთ გადმოვიდნენ შეტევაზე, რომ რატო არ მიუსაჯეთ, თქვათ, რატო არ მიეცეთ სეპარატიზმის ბრალდება და ბოდიში ვიხდი და ამ პარლამენტმა პოლიტიკური დევნილი სტატუსი მიცა სახელმწიფო ამბოხის მონაწილეებს. მიცა რუსეთის ჯაშუშებს. სეპარატისტებს არ შეიყვანდა პოლიტიკურ პარტიებს, რა თქმა უნდა შეიყვანთ. და მაშინ გამოიყვანდნენ პირიქით პოლიტიკურ გმირად. ციხინა, ხო ეს ერთი. მეორე ისეთი აემბობენ, რომ აი რატო ჯერ ერთი გონიათ, რომ ადამიანის ციხეში დაპატიმრებით შეიძლება რამის საკითხების გადაწყვეტა. რა თქმა უნდა, ადამიანის, ერთი ადამიანის ციხეში დომით საკითხები არ წყდება და რა თქმა უნდა ჩვენ საკითხებს წყვეტით. მე მინდა უბრალოდ ვისაუბრო, რა გადავაკეთეთ ჩვენ ბოლო წლებში ჯავახეთში. ჯავახეთში იცით, რომ ეს არის ახალქალაქი, ნინოწმინდა, ეს სამცხე ჯავახეთის ჩვენი რეგიონი, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფი დასახლებული, ნუ ქართველები და სომხებით, ცოტათი ბერძნებით და ჩვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი რაღაცა გავაკეთეთ აფხაზეთში. აქ მინდა გიცმოთ ძალიან წყნარად შვიდათ ვაკეთებთ. აქ შეიძლება თამობდეთ, აი სააკაშვილმა თავისი ხმაურით ახლა ჩახალია აქცია გმირად. მთელი ეს წლები ყოველგვარი ხმაურის გარეშე. ჩვენ ვაშენებდით იქ ქართულ სახელმწიფოს და არავის არ ვაწუხებდით ამ თემას. მაგრამ მოდით ნება მიბოძეთ და ნება დამრთეთ და არავის არ გეწყინოთ. თუ ანგრევთ ქართულ სახელმწიფოს, ამაზე ხმას ამოვიღებ. როცა ვაშენებდი, მაშინ ხმას არ ვიღებდი და არავის არ ვაყვედრით. ანგრევთ, მაშინ ამოვიღებ ხმას. აი რას ვაშენებდი, ეხა მაინც მოგიყვებით. ამ რეგიონს არ ქონდა გზაო. თბილისამდე მოსვლა იყო 7-8 საათი. ჩვენ გამოვიყვანთ, იმიტომ რომ თბილისიდან მოსვლა იცით, ხდებოდა შემოვლითი გზით, ესე იგი ცოტა აქ მოდიოდა ბორჯომის გავლით და შემდეგ გავაკეთეთ პირდაპირ გზა, რომლითაც მოდის თბილისში, ეხა 2 საათზე ნაკლები გზა. მეორე რო არ ყოფილიყო ჩიხი. ჩვენ გავაკეთეთ პირდაპირ გზა, ვაკეთებით პირდაპირ გზას აჭარის გავლით და აქ კურორტი აჭარაში, რომელსაც ჩვენ ვაკეთეთ მაღალმთიან აჭარაში. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში არის ხულოელებისთვის, კედელებისთვის და შემდეგ, მაგრამ ეს ასევე არის იმისათვის, რომ ეს გზა ჩქსა შეერთეს და პირდაპირ გასვლა კონდეს ჯავახეთს უკვე ბათუმზე. ესე იგი აღარ იყოს ჩიხი. ადრე ერთადერთი გასვლა ქონდა ამას მხოლოდ უცხოეთს. ეხლა რას ვაკეთებით, რომ ამ ხალხს აღარ ქონოდა ალყა შემორტყმულის ფსიქოლოგია. გამოსვლა ბათუმზე, ქუთაისის პარლამენტი. ქუთაისის პარლამენტი, ეს ვიღაცას ის კი არ გონია, რომ სააკაშვილის მიტინგების ეშინია და თბილისიდან გადაიტანა პარლამენტი. ეს არის საქართველოს შემკვრელი, მათ შორის ამ რეგიონისთვის შემკვრელი. იმიტომ თუ ადრე მარტო ეხა თუ ადრე უკავშირდებოდა პირდაპირ თქვენ მხოლოდ ერევანს, ეხა დაუკავშირდით ახალი გზით თბილისს და უკავშირდებით ახალი გზით ქუთაისს, იმიტომ რომ ახალი გზა იკვრებოდა ასევე აბასთუმნის გავლით და 16 კილომეტრი აქვს დარჩენილი. ერთი გზა აჭარაზე, ერთი გზა ქუთაისზე, ერთი გზა თბილისზე ახალი და დიდი რკინიგზა, რომელიც საქართველოს შეერთებს ევროპასთან. რა თქმა უნდა, ერთი ადამიანის ციხეში ყოფნა არ ყოფნა შეიძლება ისტორიულად არის გაწყვეტილი იყო, მაგრამ 5 წელი ეს კაცი კიდე რომ ჯდარიყო ციხეში, 5 წელიწადში მისი გამოსვლა საერთოდ არანაირ პრობლემებს არ შეუკვდა აპრობა. ყველა საკითხს. დღეს ეს არის პრობლემა. თავის დროზე ვლადისლავ არძიმბა, ვინმეს რომ დაეჭირა და სადმე ჩაესვა, აფხაზი არ მოხდებოდა იმ ფორმით, რომლითაც მოხდა. ტოროს კულუმბეკოვი და ალან ჩოჩიევი რო არ გამოეშოთ ადამონი ხასის ლიდერები, არ მოხდებოდა ცხინვალში ის, რაც მოხდა. და ამასობაში ყველაფერი დანარჩენიც ვითარდებოდა იმისათვის, რომ ეს არ მოხდარიყო. და დღეს ჩვენ რას გვეუბნებიან? დღეს გვეუბნებიან, რომ გავხსნათ აფხაზეთ კინიგზა აფხაზეთზე. მე მოვარ მომხრე კინიგზის გასაშვებ, ხოლო ერთ პირობებში აფხაზეთის დეოკუპაციის პარალელურად. თუ ეს დეოკუპაცია არ მოხდა, ეს ხოლო დააკანონებს აფხაზეთში მატყოფნას. იმიტომ რომ მაშინ სადგება ქართველი მესაზღვრე აქ, სადაც 91 წელს პირველად მახსოვს გული გამინათა რომ შემოვედი მატერებლეთ კიევი ამ
Kievis matelbe chamoida, pirval chamoida kartul formash, chindis per beretebshi. Da gamarjoba chven vart kartuli sasazo kontroli. Leselidzeshi. Ikneba ak, tu ikneba ak. Am kitkhvaze sanam ar geitsem pasukhi, es kinigze arari Evropashi mimodirar kinigze. Es aris Rusetisvis platsdarmi Kaukasiis dapqrobis, somkhe da Azerbaijans gavles mopovis Iranze gasulis. Rato var chven paiki am yapas chventvis zalyan zime da Rusetisvis zalyan yapasianat gasageb martiv strategiul tamashi. Rato aktsemen sakartvelos umnishlo paikat, rotsa sakartvelo xteba didi strategiuli motamashi, I am did ახალ კინიგზაში, რომელიც საქართველოს აკავშირებს თურქეთთან, ესე იგი ევროპასთან, ხამე დაიძინებ თბილისში, გაიღვიძებ დილას სტამბულში, თუ ჩხარი კინიგზა, მე გაიღვიძებ დილას პრაღაში, მე დაიძინებ გაიღვიძებ და ჩახოლ პირდაპირ ლონდონში. ეს უკვე არის პრაქტიკულად ზად. მაგრამ როგორ თავის ძროზე ვიღაცაებმა სამტრედიაში გადაგუკეტეს კინიგზა. ეხა გამოუშვეს გამზადებული ჩვენი დროის ახალი გადამკეტავები ახალ ქალაქისთვის. I sari rusuli tamashi rotsa velaparqo es arari shetkmulebis teoria es ari sisrat me zalyan natsukhebs amitom mimachnia rom sakartvelos tavrom amazona ipikros da rotsa laparqo rom chvera shuashi vart amnistiam gaushe da bodi shvirti amnistia bebia chem zia qolts ecinavdeu da amnistia dgesas da uriqo ecinavdeu bisi migebuli arari ბებიაჩემ ზია წერეთლის მიღებული ამნისტია ეს არის. ეს არის საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის მიერ მიღებული ამნისტია, რომელსაც ჩვენ ცალკე ძალიან ბევრს ველაპარაკეთ ყოველგვარი ხმაურის გარეშე. გიგა ბოკერი ელაპარაკებოდა კვირაობით ამ თემაზე. შინაგან საქმეთა მინისტრ დავით უსუფაშვილს, დავით ბაქრაძე ელაპარაკებოდა უსუფაშვილს, მე ველაპარაკე ამ თემაზე ივანიშვილს. Არ თქვა რომ არ იცოდნენ, ძალიან კარგად იცოდნენ რომ იცოდნენ და საგანგებოდ ველაპარაკებით. არ გაუშვათ კრილნიკოვი და ძმანი მის და არ გაუშვათ გარეთ ჩახალიანი. დანარჩენი ბანდიტები ხა ოთანაძეები და ვიღაცეები პრობლემაა. დანარჩენი ამნისტია პრობლემაა, ეგერ გატეხილი აგარაკები და ჯიხურები და მაღაზიები ამის ნათელი დასურია უკვე იწება. მაგრამ რო ეს მოვლადი პრობლემაა. და ეხლა რო იძახიან რომ ოხ დიდი ამბავი რამე ხმას ამოიღებს და უკვე შევკეტავთ, ვერაფერსაც ვერ შეკეტავთ. დიდი ხნის წინ იყო, როცა იქ საქართველოს ვერც ერთი პოლიციელი ვერ შედიოდა ჯავახეთში. ეს იყო ვარდების რევოლუციამდე. მე დამჭირდა ორი წელი ვარდების რევოლუციის შემდეგ მეგობრებთ და აქ დამყარებია წესი. რო იძახის ჩახალიან რომ აიო მე პრობლემა არ ფინა მქონდა, მანამდე არ მქონდა პრობლემა, პრობლემა შემეკრო მარტო სააკაშვილი. რა თქონდა მანამდე არ მქონდა პრობლემა. მანამდე არც ერთი ქართველი ჯარისკაცი, არც ერთი ქართველი პოლიციელი, არც ერთი ქართველი ძალაუფლების წარმომადგენელი აქ ვერ შედიოდა. რა თქმა უნდა მას არ მქონდა პრობლემა. ამას აკონტროლებდნენ ძალიან რუსები, ეს იყო რუსების ხელში. მე ვაიძულებ მაშინ ჩვენ ყველამ ერთად ჩავაყენთ ისე სიტუაციას რუსეთი რომ გაიყვანეს ჯარი აჭარიდან გაიყვანეს ჯარი ახაკიდან ახაკიდან ბევრად ბრთული იყო ვიდრე აჭარიდანაც ისე რომ არავის არაფერი არ გაუგია და არავისთვის არაფერი არ დაგუყვეტრია დაგუყვეტრები ალბათ ბევრი უნდა გველაპარაკა ამაზე რომ დღეს იგივე შეცდომა და იგივე წრეზე არ წასულიყავით როგორც იყო ბორბალზე იცით თქვენ ხართ აქ ცოცხალი მოწმეები ისტორიის, მე ვლაპარაკობ უფრო ჩემ ასაკის და ადამიანებზე. რა თქმა უნდა, ბიჭებს და გოგოებს ეს არ ახსოვთ. მაგრამ მათ უნდა გადავცეთ, იმიტომ რომ ყველაფერი ადვილად გვეხშველება. ასე იწყებოდა ყველაფერი აფხაზეთში. უნივერსიტეტი. რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ჯავახეთის ხალხმა ისწავლოს. და სწორედ ამის გამო მე ვამაყობ რომ თუ ორი კაცი სწავლობდა შევარნაძე რო თბილისის ცენტრალურ სახელმწიფო დაწესებულებაში მარჩი. შარშანი იყო თუ არ ვცდები? 700-800 ეთნიკური სომეხი თბილისის უნივერსიტეტებში. აქ უნდა ისწავლო. მე არ მინდა რომ ისინი სადმე წავიდნენ, აქ ისწავლო. გახდნენ ქართული პოლიტიკური ელიტის ნაწილი. ჩაეწერონ მიიღონ განათლება. უამრავი ამერიკის ინგლისურის მასწავლებელი წავიდა. ჩვენ შევქვენით პროგრამა ამათთვის სპეციალურად ქართულის სწავლის. ძალიან ბევრი იდეალისტი ეთნიკურად ქართველი მოხალისე წავიდა იქ ქართულის განათლების მისაცემად მათთვის. რა მესიჯს უგზავნით ჩახალიანის გაშვებით? იმ ქართველებს რომელიც ქართულს ასწავლიან. რა რამესიც უგზავნით იმ ადგილოვან მაცხოვრებლებს, ეთნიკურად სომხებს, რომელმაც დაიჯერეს ქართული სახელმწიფოში და რომელიც ბოლო წლებში წამოყვენ იმისათვის, რომ მათ ჯერათ რომ მათი მომავალი არის საქართველოში. რას ვეუბნებით, რომ ეხა ჩავა ეს ბანდიტი და დააテროლებს იმათ, ვინც არის საქართველოს სახელმწიფოს ხარეს და ვინ დაიცავს მათ? ვინ დაიცავს? მე მინდა ეს კითხვა დავსვა. მე მინდა თქვა რომ ჩვენ მართლაც უნდა ვიყოთ ძალიან მთხილად.
ქართული სახელმწიფო ძალიან ახალგაზრდა, იმიტომ ჩვენ ვქვით მას ბოლო 9 წელიწადი. Და ის არ არის სამწუხაროდ ამის კონსტიტუცია მიხდება, არ არის არადანგრევადი. ძალიან მთხილად უნდა ვიყო. ის რასაც შენატრია მთავარი უპირატესობა რაც გაუჩა ჩვენ მოქალაქეს ბოლო წლებში ახალ ქალაქში არის რომ ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში. Მათ შორის ბევრი მეზობლების მიმართ რომ ჩვენ მაგარ ადგილზე ცხოვრობთ. Შეიძლება ესეც გაქრეს და თავარია გაქრეს არ მინდა რომ გაქრეს სახელმწიფოებრიობის განცდა. Მე არავის არ ვაშინებ და მე არ მინდოდა ამ თემზე ლაპარაკი. Და მე ნამდვილად ჩემი არჩევანი არ ყოფილა რამდენი თვე დავხარჯე რომ არ მინდოდა რომ ამათ ეს გაეკეთებიათ. Და არ მინდოდა რომ ბოთლიდან ჯინი გაეშვათ. ეხა მთხილად უნდა ვიყო რომ ამ ბანდიტებმა არ მოახდინონ დატერორება კიდევ ერთხელ მეორებ და იქ ადგილზე სიტუაციის წაყოლა. Тора, იმიტომ რომ ჩასაფრენ ახალი დოქტრინა რუსეთს არმიის. გუშინწი გამოაქვეყნეს. Რომ რუსეთის ახალი ომები ეფუძნება ადგილობრივ საპროტესტო პოტენციალს. იგი ადგილზე ჯერ ხალხი უნდა გამოვიდეს, პროტესტი გამოთქვას და მერე შემოდიან. არაფერი ახალი არ არის 1920 წელს ასე შემოვიდნენ. ეთნიკური უმცირესობის პროლეტარიატი აჯანყდა ვითომ და მე-11 არმია შემოვიდა მათ დასახმარებლად. ჯერ 1920 წელს გაუშვით რუსეთის ჯაშუშები იმ ამნისტიით, რომელსაც მოაწერეთ ხელი, თვალები ჩაუკარეთ რუსეთს, თქვით რომ რუსეთთან შეიძლება მოგვარება არ ცალკეული პიროვნებები ნუგუშნიან ხელს და ჩვენ მოაგვარებთ. გაუშვით ლავრენტი ბერია, გაუშვით ფილიპე მახარაძე და სხვა ჯაშუშები, რომელიც დაჭერილი ყავდა პირველ რესპუბლიკას 1921 წელს აჯანყდა ეთნიკურად უმცირესობის ერთ-ერთი უმცირესობის ვითო პროლეტა ვითომ აჯანყდა და ამ საფუძვლით შემოვიდა ქართველებისვე სათავეში ჩაყენებული მე-11 არმია. ხოჭო 2008 წელს 58 არმიის შემადგენლობაში იყო 800-მდე და იმ სხვა ჯგუფების შემადგენლობაში იყო 800-მდე ეთნიკური ქართველი, მე დაგიკითხეთ სამწუხაროდ. მოაგროვეს მთელი რუსეთი.